მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით ისევ რეაქტებით, მეოთხე ეპიზოდია დღევანდელი რეაქტების და მინდა მადლობა გადაგიხადოთ წინა ვიდეოზე კომენტარებისთვის, აქტიურობისთვის და ძალიან მიხარია, რომ ორივე მხარე ესე აქტიურად ვართ ჩართულები ამ კონტენტის განვითარებისთვის, ესე რომ ვთქვათ რა. არ დაგავიწყდეთ ლაიქი, გამოწერა და დაკომენტარება, ვინ გავარეაქტოთ შემდეგში. მოდი ეხლა დავიწყოთ ჩვენი დამწყები რეპერების რეაქტები. ესე იგი, პირველი ჩვენი არტისტი იქნება Sif 2W, თუ არა სწორად კითხულობ. ბოდიშით, მაგრამ რაღაც ცოტა გაუგებრად წერია. Restore, ესე ქვია ტრეკს. არის დამწყები. რამდენი წლის არის არ ვიცი, მაგრამ ალბათ 18-ის იქნება. ხო. დავიწყოთ. რამდენი წელი და რამდენი დრო საერთოდ არ მინდა მქონდეს მე gold. სადაც ვავისვენე მინდოდა მეტი და მეტია flow. პასუხში თავს მოგონებებში სტანდარტი არის რამდენი წელი და რამდენი დრო საერთოდ არ მინდა მქონდეს მე gold. სადაც ვავისწავლე მინდოდა მეტი და მეტია ისე flow. პასუხში თავს მოგონებებში სტანდარტი არის coach. რა არის რა არის მინდოდა მხოლოდ ლამბო თვისებით უნდა იყოს თავისი რო ოცნებით არ მავნებს უნდა რომ ოცნებით წაიქეზოს ვიცოდი რამდენად ცივი იყო ბათუმის ცივი flow. ვიშორებ ძველებს და ვიწყებდი ახლიდან ამას სჭირდებოდა დრო. ზამთარია სიცივეა შემოდგომას უნდა რომ გაგვართოს არანორმალურია ყველა ვინც უბრალოდ მართმევს ხელს თან არის ისტერია დაუკრე და მტრიდა ყელს. მე მსახიობი ვარ და მithმენდი შენ ბევრს. მე მსახიობი ვარ და შენ მithმენდი აქ ბევრს. ყველა დატანჯული კაცის უკან რეჟისორი რო ვარ მე აქ. ფილმს თუ გადავიღებ დავარქმევ დარგული გაქვს ხელში ბრატ. მთელი თქვენი უბანია საბოლოო final boss. მე ჩეთერი ვარ და ისევ ვიჯიგრებდი აქ ჯიდრობს. აქ არის დრო და ბევრნაირია ხალხი. ზურგიდან ის გიწერს ვისაც შენ უბრალოდ თავის დროზე ანახე შრამი. ჰა-ჰა-ჰა. აქ არის დრო ბევრნაირი არის ხალხი. ზურგიდან ის გიძგერს ვისაც თავის დროზე შენ ანახე შრამი. რამდენი წელი და რამდენია დრო საერთოდ არ მინდა რომ მქონდეს მე gold. თავდაცვა ვისწავლე მინდოდა მეტი და მეტია flow. ბატონში თავს მოგონებებში სტანდარტი არის coach. ნუ ეხა ორ წამს აღარ მოусმენ, დამთავრდა რა. მოკლედ, რის თქმაც შემიძლია ვიტყვი, რომ ეს ხო დამწყები არტისტია და დამწყებ არტისტებთან მაქვს ხოლმე სულ ერთი პრეტენზია, რომ ქათებით ანუ არ წერენ ქათებით რა. წერენ, ანუ ჩართავენ და პირდაპირ წერენ, მიუშვებენ, იბაზრებენ, დაადებენ მუსიკას და გაუშვებენ. აქაც ეგეთი მაქვს რა, ეგეთი პრეტენზია მაქვს. თუ ქათებით გააკეთე, არ ჩანდა ეგ ქათი რა. ამოსუნთქვები ბევრი ქონდა და ცუდად ისმის ტრეკში და ანუ სისწრაფეზე რო გადახვედი, fast flow-ზე რო გადახვედი, მაშინ დაიკარგა სიტყვები რა, აქ დიქციაა გამოსასწორებელი და კიდე ხო, კლასიკური მიმდინარეობა ეხა ავტოტუნის დროს, ნუ მესმის რომ ბევრი სიტყვა იკარგება ხოლმე, აქ კარგი ის იყო რომ ბევრი სიტყვა არ დაიკარგა, მაინც რაღაცები ისმა და ერთადერთი რასაც ვიდავდი, მუსიკას ცოტას, ანუ ბიტს რა, ცოტას ჩაუწევდი და წინ წამოვწევდი ხმას. ხო, ტექსტი მომეწონა, კარგი იყო. ხო, მეტი რავი, რის თქმა შემიძლია. დამწყებია და დამწყების დონეზე, კარგ დონეზეა მოკლედ რა, ესე ვთქვათ. ხო, ნუ მეტი არაფრის თქმა არ შემიძლია, რაც იყო, ეგ იყო რა. გააგრძელე, არ გაჩერდე, მომეწონა ეს ტრეკიც და რო დაიხვეწები, უფრო და უფრო მაღალ დონეებს დაიპყრობ, ესე ვთქვათ რა. გადავიდეთ ეხლა შემდეგ ტრეკზე. გადავედით WhatsMyName-ზე, ბევრი სასურველი არტისტი იყო, კომენტარებშიც დამიწერეს და ჩემმა ძმაკაცებმაც მითხრეს დაარეაქტეო და აი კაკრას შევედი დღეს დილას და ვნახე WhatsMyName-მა ახალი დადროპა. Zig Zawa, ესე ქვია. ინგლისურად six hour, ანუ არ ვიცი რას ნიშნავს, მაგრამ ალბათ გავიგებთ ტრეკში. თქვენ მანამდე დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და კომენტარებში დამიწერეთ, ვინ დავარეაქტოთ შემდეგში. და დავიწყეთ. რისხია ბიჭო. ანუ კლიპის ძალიან მევასება, ანუ კლიპიანი ტრეკები ზოგადად მევასება და კარგხარისხიანი კლიპიანი ტრეკები ვაფშე მევასება. გაუხსნათ. თუ დამინახა ამბობს ვაუ. თუ დამინახა ამბობს ვაუ. თუ დამინახა ამბობს ვაუ. ვაუ. თუ დამინახა ამბობს ვაუ, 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 ვაუ. უსმენს როცა ხედავს ვაუ, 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 ვაუ. თუ დამინახა ამბობს ვაუ, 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 ვაუ. უსმენს როცა ხედავს ვაუ, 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 ვაუ. თუ დამინახა აი სტუდიაში ვაცხე თავი მეგონა მე ჰაიზენბერგ. ჩემი დრიპის სიკნესიას ვეგონე ვოლტერ ჯუნიორი. იმდენ ბანს მივედე გავბრუვდი მოვსვი ბულიონი. შენ მაქსიმუმ ფეხი ჩვენ მოძრაობ როგორც გალეონი. რად გინდა ჩვენთან ომი თქვენ ისტორი მონაგონი. A B C D ვარ შეკრულები როგორც პენტაგონი. არ უნდათ მიკრო ინტერესი მარტო ფენთანოლის. შენ რაზეც ფიქრობ 5 წლის წინ მქონდა მონაგონი. პაპავს მონავს ვერ გები მე ამ პროფაილინგ. BCL-ით მოხდამს გუტეს ღამეც გაივლის. სიმშვიდე უნდა ალბათ სულს ეს ჩემი კაიფი. ოსმანე მე OG და არა ჰაიპ. აი მოვტყამე თქვენი ფილოსოფიური მსჯელობები. მარტო ვიარე არაფის არაფერს ველოდები. თათიქს არ უნდა ძალა მაგრამ ვინ მოიტანს პულს. German engineering ზიგზავა ჩვენთან ლულა ხულს. სათვალე მიკეთია მაგრამ ხედვა მქონდა კაი. სიცივეში გავიზარდე მითხარი შენ სად იყავი. სუყლეში ვინ რას დაწერს, სუყლეში ვინ რას ამბობს. მე მტერსაც ზღვას ვუსწორებ და არაფერს არ ვნანობ. ვაუ, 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 ვაუ. უსმენს როცა ხედავს ვაუ, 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 ვაუ. თუ დამინახა ამბობს ვაუ, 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 ვაუ. უსმენს როცა ხედავს ვაუ, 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 ვაუ. თუ დამინახა ამბობს. კლიპს 10-დან 10 რა. მიქსინგ მასტერინგსაც 10-დან 10. და უბრალოდ ჩემი სტილი არ არის რა, ესეთი ტრეკები ჩემი სტილი არ არის. იყო რაღაცა ჩილ იყო რა, მაგრამ ჩილ იყო, ოღონდ ტექსტი იყო ძალიან გაბრაზებული რა, ვიღაცაზე გაბრაზებული, არ ვიცი. ნუ ხო, ბევრის ფავორიტი იყო, მაგრამ მე მეც მოველდი პირადად. შეიძლება კონკრეტულად ეს ტრეკი არ მომეწონა და სხვა მომეწონოს. უბრალოდ ჩემი სტილი არ არის რა, სხვის სტილში შეიძლება ჯდებოდეს უბრალოდ მე არ მომეწონა. ხო, რა შეიძლება ეხლა კიდე რო ითქვას რა, ჩემი აზრით ეს დამწყები არტისტი არ არის. მაგრამ აქვს რაღაცები მაინც განსანვითარებელი, ესე რომ ვთქვათ. ანუ აქ მისამღერი ჰუკი არ იყო ანუ დასამახსოვრებელი და რაღაც ჩამთრევი იძახდა მარტო ვოუს და ნუ ეს შეიძლება ეგეთი სტილი აქვს ამას, ანუ არ ვიცი, ეხლა პირველად გავიგე ამ არტისტის შესახებ და შეიძლება ძალიან ისე ვლაპარაკობ, ძალიან აბსურდულად, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ეს არის ჩემი რეაქცია ამ ტრეკზე რა, პირველად მოვისმინე, პირველად ჩავრთე და რაც არის ეგ არის რა, რაც მომაგონდა ის ვთქვი. ხო, მეტი არაფრის თქმა არ შემიძლია რა, გააგრძელე Was My Name და დაიპყარი მწვერვალები და მე გირჩევდი, რომ სხვა სტილშიც გეცადა შენი თავი. იმიტომ რომ ესეთი მიდგომები ძალიან მომწონს, რომ ესე ხარისხით უდგებით ამ საკითხს რა, ზოგადად არტისტები. დიდი მადლობა და გადავიდეთ შემდეგ ტრეკზე და ეს ტრეკი, შემდეგი ტრეკი არის ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი ტრეკი იმ არტისტის, რომელიც იქნება ეხლა ნახოთ. და დადგა დრო, მიყვარს ამის გამოცხადება რა. Divine Rhymes-ის პატარა პრინცი. დავიწყეთ. აბა იმენა, აი მამშვიდებს, რაღაცნაირად ვარ, აი მინდა რომ სულ უსმინო აი ესეთ რაღაცებს რა. გაზაფხულის დარდდი და შემოდგომის სევდა. დავინახე ანგელოზი აქეთ მოიწევდა. გავიგონე სიყვარულით ვისი გული ცემდა. შევიგრძენი ბოროტება, სიკეთე რო ძლევდა ეს და სხვა ფიქრები მელოდება იქ სადაც ჩემი ოთახია და მიჯდება ის რადაც მიღირს რადგან სიტყვა ხო იქცევა ის რადაც ლექსი აბჯარია პოეტი კი ზის მზადაც. Je n'ai pas peur de la route, faudrait voir, faut qu'on y goûte des méandres au creux des reins, tout ira bien. Le vent l'emportera. Le vent l'emportera. ამ სამყაროს გაგებაში როგორც პატარა პრინცი ვერ გაიგებ რომ მატკინე რადგან ატანა ვიცი. კია კი და არა არა მაგას არ უნდა პიცი. ვაშლი ხის ახლოს ეცემა გვარზე ხტუნაობს კვიცი. მე კი ვიცი რომ მჭირდება ოცნება რომ იქცე სინამდვილედ. უოცნებო კაცი მკვდარი არის მიაცილეთ. სამარესთან ვერ იტყვით რომ ყველამ გვიადვილეთ. უქონელმა პოეტებმა სიტყვით ვისადილეთ. ძალა დაატანე თავსევ და გაატანე ქარს კარპე დიემ მეგობარო ვიცი რო დაიჭერ წამს ბედნიერი არის ოლი მათი ყველა ვისაც წამს. ესე შეთანხმებულა ჩვენში რომ არ არის ცუდი არა და რომ დაუკვირდე სულია სიავის ბუდე. გველმა შეჭამა სპილო და ყველას გონია ქუდი ბავშვური ფანტაზიიდან დაგვიდგეს იდეის ზღუდე. ვგუდე ბევრი მიზანი უფროსთად დარიგებებით რჩევა როგორ გამოდის როდესაც მათ არ იციან. არ ვართ მაღაზიები დათქმულ დროს არ ვიკეტებით ოცნება გაქურდულები მიკვირს რომ არ განიცდიან. ძალა დაატანე თავსევ და გაატანე ქარს კარპე დიემ მეგობარო ვიცი რო დაიჭერ წამს ბედნიერი არის სული მათი ყველა ვისაც წამს არ ჩაიძირები ზღვაში იმედი ტოტობებ ნავს. ძალა დაატანე თავსევ დიემ მეგობარო ვიცი რო დაიჭერ წამს ბედნიერი არის სული მათი ყველა ვისაც წამს არ ჩაიძირები ზღვაში იმედი ტოტობებ ნავს. იდეალური ტრეკია რა. ერთადერთი, აი იქ მე ეს უკვე პლეილისტში მაქვს რა თქმა უნდა რა, ჩაგდებული და რო უსმენ ხოლმე გზაში, აი მომენტამდე რომ მივიდივარ, მე განახოთ. დიემ მეგობარო იმედი ტოტობებ ნავს ძალა დაატანე თავსევ. აი მომენტამდე რომ მივიდივარ, მგონია რომ სულ ვიღაცა მირეკავს და ერთადერთი ეს არის ჩემთვის დისკომფორტი, რომ ამ დროს სულ ტელეფონს ვიღებ და ვხედავ, ანუ უყურებ, რომ არავინ არ მირეკავს და არის დივანის ალბათ შეცდომა, არ ვიცი, მაგრამ ნუ მთლიანობაში არის იდეალური, ამ ბითებს სად პოულობდი, მასწავლე რა. აი სად პოულობ ესეთ კარგ ბითებს და სად პოულობ ესეთ კარგ აზრებს, რომ გაწერინებს. ანუ აი ხა თითქოს მარტივ რაღაცეებს იძახის და რო ვუსმენ სულ იმას ვფიქრობ, მე როგორ ვერ მოვიფიქრე ეს. აი მაგალითად პატარა პრინცი. არ ვიცი რა. ძალიან მაგარია. წარმატებები და არ დაგავიწყდეთ გამოწერა ჩემი არხის, დალაიქება და დაკომენტარება, ვინ დავარეაქტოთ შემდეგში. და მოусმინეთ ჩემს ახალ ტრეკს ასევე დავტოვებ ლინკს აღწერაში. წავედით ეხლა. ამას მე კიდევ ერთხელ ჩავირთავ და ისე დაგემშვიდობებით. გაზაფხულის დარდი და შემოდგომის სევდა დავინახე ანგელოზი აქეთ მოიწევდა გავიგონე სიყვარულით ვისი გული ცემდა შევიგრძენი ბოროტება სიკეთე რო ძლევდა ეს და სხვა ფიქრები მელოდება იქ სადაც ჩემი ოთახია და მიჯდება ის.